ხა ხა კე 400-ის ქოვი კე კაი მადლობა მადლობა გაიხარ კობა ბიჩი კე კაი რა ხდება ნინო აუ რა ვიცი ჯერჯერობით ვერაფერი წინ ვერ მივდივარ თან ეხაც ეს რეკლამარებს გააკეთე მაგის გამო ხალხი თავს იკავებს რა რა დაუწუნეს რეკლამა ბუნგალო კობა ბიჩი თავის კოკტეილები, თავის სამზარეულოები, თავის ტელეფონის აქსესუარები, თავის კუპონიკები, კარგი რა. აი მაგარა უნდა გაგიკეთოს. კაი, არა უშავს, არა უშავს. იმუშავოს, ყველა თავის კლიენტი ყავს, ნინო, ნახო. აუ, რა მეეჭება და ვაფშე აი ეს ფანოს მომღერალი რა ჩამოიყვანე. კიდე გვინდოდა ბიჭო. ჩუმად, გოგო, რა რა გინდა? შენიერი გოგოა, რა გინდა? მაგარ სიმღერას გადის. კარგი, კობა, დღეს ხახი უსმეს ელექტრონულ მუსიკას და არა ორ შაბათი შაბათიას. გოგო, გახედა, მაგის მიკრო, გამხედა ელექტროკაბელია, მეტი ელექტრონული. მაცადე, ცოტა ხანი მაცადე და შვიდ კაცას ორ კაცს ჩამოგიყვან მალე. მოიცა ერთი წამი. ორ კაცს რა პონჩი? ბაბა გააქვს შვიდივე სპური. მაცადე, ამომას უკეთ და მე შეიძლება ბათუმშიც გავხსნათ. რესტორანი, მაგარი რესტორანი მინდა, რო გავხსნა ამბანიძეგზე პეტავენ ნუასოზე. ნუასოზე? ხო, შემპონჩი, სულელო რა ხდება? იმუშავე ხო, მიხედა, საქმეს სამზარეულოში მიდი იმას, ყურადღება მიაქცი. კაი, გავედი და მო. გაშვები ლალე. რა ხდება რეპერტუარში ცვლილებები გვაქვს? რაღაცეები შევცვალე და თქვენ რო ტექსტები მომეცით ისინი ჩავს. ჩამის უყალაფერი. მანახე მედია ერთ საგამოსტუმრეს ველოდები. ქობულეთო ჩემო, ჩემო დედულეთო. აი ეგმინდოდა. გულისებული და ლამის ამომენო. აი აი გასმითო. ჩემი ბობოათი ხავსიანი ეზო უგნარი და ჩაქვი არა მოშალო ღმერთო აუ რა მაგარი ნამუშევარია ლალი რა მაგარია თან მაგრამ რა არის ცი ხა ბათუმში წამსვლელი ხალხი მიდაშე რომ დამიბა ქობულეთში მაქვს ეგეთი ასეთი რეპერტუარი გჭირდება ჩვენ არის კი მიდი აბა მაჩვენე ერთემ ო, ათლაზენ აკლები შეკვეთარ დავინახო. მე რა გაパფსავდება ქაურობა. დავკა. ბატონო. სამზარეულოში გასკდა ისო მილი და ჩეკვა. ხო, დამტანჯა მაგ მილმა და სამზარეულო. მაგ სამზარეულოს მადონა ყოიც რომ უყურებდეს ხარზე გადა. რა დავწევ ხარზე. ყურადღება მიაქცია. მოვავსია რა იმენა რა ვაფშე გიცნევა მტივა კაცო ისეთი სიცკი აღარ შემიძლია. გამარჯობა. გამარჯობა. ინებებს მენიუს? არა მენიუ რა თმინდა გოგო ისმინდა რა ქვია სუფთა თებზიმა მეცი ერთ სუფთა რა ახალი აა კი ბატონო ერთი წუთით ის მეცი ეს ხო შემოიკი გუშინდა კი აი ეს გოქს ძალიან კარგი თევზია უფრო ახალი არ არის აა იცით რა არის აი ეს ვერსია გოქს კიდევ ეფალ აი ეს ვერსია გოქს კიდევ ახალია ნამდვილად არა კიდევ უფრო ახალი მინდა ეს რაღაცა ძველი აა კიდევ უფრო ახალია კი ბატონო აი ეს ბარაბულკა აუ კიდევ უფრო ახალი მინდა რა არის ეს კაცო რა არ გესმისე რა ძგელა სამიკო მომისმინე კიდევ უფრო ახალი აგე რა არ დაგვიწერია ჯერ ძმაო აი სულ ახალია მიერთი გემრიელი ეს საჩემოედი მოშორდი ბიჭო აბა რა გინდა ახალი გოგონ გაჩვენა გოგონ გაჩვენა ახალი წევრი შალა გეგენი ნინო ხარ გავასაღებ არის ეგ მყიდოები ვინარი მე დე შენ იმღარა გაფაწავეთ რა გარბის ხალხი ბუნგალოდან რა უბედურება რა ადგილზე გავხსენი არა და 400-ი მაგარი ადგილი ბუკნარს ქათქათას ბუკნარს თვალწარმდაც ცურმუხტ მშვენებას სიცოცხლის ედებს თუ შეგიყვარა სულსაც გადან და თუ დასჭირდა თავს გაიმეთე ძალიან გიგი ხარ ლალი ძალიან გამაგარი კომპასენაცალე კომპას გოგონა გიგი სლის მოგაგერი თვითონ ძმის შია მაგრა თან ხო იცი აქ რაფასებია ბიჭო და შიერი დარჩები რასაც ქვია ხო ხ
ხო? ჩემი კლასელები არიან, ნინო. აჰა, გამარჯობა სასწაულო. გაიცანი. არა, შეიძლება ვიცი რომ დააყრი ახლა ყველაფერს ასე. არა, გეზერვა. პანიკები, ტელეფონის აქსესუარები, რამას ხო არინებენ? პანიკები, უფრო მწვად შევჭამ თავიც. წადი? მიუძალებით, კი. აუ ბიჭო, 10 წუთით ადრე რომ მოსულიყავით, გადავყარე იმდენი მწვად. აუ. აუ, აგიწყდეთ ხო? ასატრენის წადი შევჭამოთ მოსი. ბატონო, შეიძლება. ასეთრენი წადე? ხო, ასეთრენი. ასეთრენი წადე ბიჭო, ტურისტები იყვნენ. ცოტა ხნისინა 20 კილომეტრი შეცამარ სამაკაცმა. აა, მოგგენია? აუ, ხაბაბი მაინც შეჭამოთ შეიძლება. ხაბაბი? დამელოდა? ნინო. სოციალური უნებლობის დეპარტამენტმა რო ხაბაბი დაგვილუქა. გადაყარე ეგენ? არა. ბიჭო, 15 წუთში მოგიდათ რანაირი ხაბავს, იცი? ბახარ, რომ მიგენდი, რაფერი არა. დამელოდა, დამელოდა. კობა, მოდი, ერთი წამე. აი, ესენი კიდე მოგწები არიან. კლასელები არიან, და. დაბიხურებით, კობა. აუქნახ რა. არ გაგწირავს ღმერთი. რაღაცას მოვიფიქრე. აუ, ძალიან მაგარი იდეა მომივიდა, ეხლა შეთავს ფიცავარ, მე ვიცი რაც უნდა გააკეთო. აბა იდეა? ნაკენი შოუს ელემენტებით. სასწაულ ეგფულსდებ, შენ თავს რომ გამდირდებით, მეორეს გავხსნით ესეც. იშო, ევაფული მომა? მოდი, აკანახე ვიდეოს. აჰა. ამაში შოულოს ხო? აა, შენ თავს ფიცავ. აი, შოუს კი არა, რას არ გავაკეთე, გოგო, ფული წამოვიდეს. ყველაფერი იქნება, ბიჭო, ფუტბოლში. აა, მაგარი ის კი. აა, მაგარი. აა, ესა. ეს ეს Раз-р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 аз
Хорошо, хорошо, красиво у вас там все, хорошо. Рогавла, ху, ахла, я смею, меня мечерен, где? Меди, да, ускерт, сам медицина скучила, ухага, да, ускерт. Ой, да, ускерт, да, ускерт. Ой, Грузия. Да, ускерт, а он да, дай мартус. Магазин, я газдил. Я же, я же, только говоришь, сколько раз я же? Далее, далее, вечер. Да, конечно, да, Питер, мама, я тоже ему смотрю. Спасибо большое. Один чашки хачапури и стаканчик чачи, если можно. Чайный русеп с Арон Сахуребит. Почему? Потому. I'm not Russian, I'm not Russian. Ну, стаканчик чачи. Ара. Пожалуйста, ты с чашей. Коктейли, да, если надо. Коктейли дайси. Дайси. Коктейли. Дайси. Камомартуес. Камомартуес. Ардали, Оджер. Кадайсуес. Кадайсуес. Миди дали, ахла. Тайгер, зеро чадис, хоици. Шецуре болонде. Миди, миди, миди. Эгари, эгари. Иси Ардали, арак, мугами. Миди, гади, гацуре. Гацуре, гацуре. Ase tu moji šore, vám ostalo, ale víš, arujci, nyní, arujci, ale bata no. Odi, ještě sám viděl. Prakte, pa, pojďme. Viděl. Čo nic má se interes, sáže, víš, kali, mugerali, jako? Ho, rá, rýmě, rýz mal. Viděl, a všem tchou, víc, chvůle, a? Viděl, ještě, tak, čem si dal, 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 გამარჯობა. რესტორანი კობა ბიჩი გისმენთ რა შინებებ? ამოდი ჩვენ ჯერ მოვიფიქრებ და მე რა გეტყვით, ოკეი? ოკეი. აა რა დავაგემოვნოთ? რამდენი ძერს კი ბუნგალოა და აქ რატო მომიყვანე? თან მithumetas ქობულეთში. ანუ რა არის ის სხვაგან წავშულ ყავით ნორმალურ რესტორანში. ჟურნალისტები აი არ მომცემდნენ მოსვენებას და აქ კიდე კაცის შვილი არ შემოდის და ხო ხდები უსაფრთხოების პონჩი რა. ხო ხდები. ახლა მართალი ხარ თაიმ და შენ რა ბიზნესი გაქვს? А, мера бизнеси მაქვს, а მე სინანულის ბიზნესი მაქვს. დიახ, ანუ რა არის, იცი რა, აი, სინანულიან ადამიანებს პოულობ და ვასაჩუქრებ მათ.
დიახ. უკეთილი ხარ. შენთვის კეთილი ძვარ ბოროტის და ისე მაინტერესებს. ისე პოტრეს დიახ, გისმენ. ამდენი ფული თუ გაქვს ხორის ოპერაციას რატო არ იკეთებ? აი, ცით რაშია საქმე, წლები გადის, ადამიანები ცნობიან, მაგრამ ჩემი კეხი უსულერ ჩებაგენეც ვალე. ძალიან მაგარი ხალი ხარ. ორა მიშა უკეთოთ რა. არა, ხო, ბაზარია შეუკეთოთ. ღმერთო, გთხოვ არ შეუკეთოს ახლა რა მეცვირიანი და შემდეგში 20-30 ლარი მოიჭველი მექნება ჯიბეში. ძალიან მაგარი ხარ. მე ხო მაგიდას ამდენი გამოვუწერო. აა 17 იყო და 100-ს დაამგვანა. მოიცე ერთი წამით. ეგენ უცხოელები არიან? ლეცე მე 1200 ზიგო გო 100 რო იმაშები და ვერ გასწავლენ ინო საერთაშორისო მუშაობა რა. აი ხო დანო რა თემაა ეს ეხა გავარკვია გავიარე გამოვერდა თუ მე ამ ბუნგალოში პიცა არ უვარგად საერთოდ და აი როგორც ვთქვი წყალი აქვს ძალიან ნაკები და წყალი ხო არ გინდა გენეც ვალეშენ. წყალი არ მინდა, ფართოხლის წყალი მინდა ნატურალური. ფართოხლის წყალი. აი ვენდო თვითონ აკაუნტს ჭრუს. აი მოიცი ერთი წამით ისა უკაც რავა და ორი ჭიქა მომიტანეთ. დიახ. თანაც სარიელი ორივე. სარიელი? ხო, იმიტომ რომ ნაზრუნავ შენზე და აკაუნტს ნაღდად ვერ ვენდობი მართლაც. ძალიან დიდი მადლობა. ერთი წამით ჩემო პრინცესა. თორცა აა ციტუსია საუბარი. აი ხარეთ მე არ მინდა რომ რაღაც ხარეს ხო ციტოში შემოწენოს ვინმე აი შენ ჩემგან ჩემო პატარო ორეგიში ხართ ხო ნუ სადაც გამო პორტოხალს წველი შენ გამო პორტოხალს კი არა სირაქლამასაც მოწველი გენეც ვალე აუ შენ გიცანი გენაც ვალე გამარჯობა გამარჯობა რა სინებებ იცით რა არის თქვენი აჭარული მიყვარს ძალიან ვაა, ნენო, ჯო იგზე, აგზე, დაბრძანდით და იგი და? ვაი, მეჭერული ხაჭაპური ვიგულის ხმე და არა კილო, მაგრამ ისეთ კილოზე მელაპარაკე, რომ ხაჭაპური გადამინდა უკვე. მოდი რა მე ეგზოტიკურ შევჭამ რა. კი ბატონო, შევჭამ. გოგრა მომიტანე ინდური სანელებლებით, ან სტეიკი მარწყვის და თაფლის საუსით, ან ანანასის ჩირის და ბროკოლის სეზონური სალათი. მანამდე კიდე ლონგაილენდს დავლებ ენერგიის. აუ რა მაიმუნი ბავშვი ხარ. შეუკეთე სერიოზულად, რაც გინდა ხავე. ხა როგორ იქცევი? ვიცებ შე კოპალნიკების მაღაზიაში ვარ და აქ საჭმელი უნდა იყოს. სხვათაშორის კოპალნიკს თუ შეიძლება ჩვენთან კოქტეილი მოყვება საჩუქრად. და კოქტეილი თუ არ მინდა და მარტო კოპალნიკი თუ მინდა? კოპალნიკი რაც გინდათ? გადუნოთ ხოლმე კოპალნიკი. არა, დანიშნულება კი ვიცი, მაგრამ თქვენ რაც გინდა და თქო ეს გულის ხომ და. ნახე რა. წავედი. რა გაუჩალიჭე კლიენტს. მაგა ეს კაი. ბრავო. ასე კუსკუსები ამ კაკუებს შე ვერ გავიგეში. აი, ნინო ეჭიანო. აი, რა. დახოვებით. აუ, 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 აკეთ. ნინო, აკეთ, ლალი. აკეთ, ამხელა ბუნგარო, კობუჩი, კობუჩი რა დღეში ხარ? ფორტოხლის წეს დაგიმატებ, გენეცო. რა ნატურალურია იფ. ხო შენ ხوار მოგშივდან რა იმე ხوار გინდა? აუ ძალიან შეჭედა, გეხვეწები წავიდეთ რა. და ნაყინი? ნაყინი მინდა კი. ისე აუკაცრავად, ვინ არის აქ მიმტანე ხედა? მიმტანი არა, მენეჯერი ვარ ნინი. ხო, მენეჯერო. აა მენეჯერო ნაკენი გვაქვს. ისიც რა არის, გვაქვს შოუს ელემენტებით და გვაქვს შოუს ელემენტების განაშემ. აა და რა ჯდება მაქსიამონება? აა მაქსიამონება დაგიჯდებათ შოუს ელემენტებითაც და 1 ლარი. და შოუს გარეშე 350. რა საჭირო შოუს ელემენტები? ხო, სადაც კი მიერთო ნაკენს არა პატარა. აა შოუს ელემენტებით უნდა. აა მანდა მაინც შოუს ელემენტებით. იყოს შოუ. ხო შოუ უნდა ბავშვი. ხო. ბატონო. გამზადეთ შოუ გეწება ნაყინი უნდათ. ნაყინზე? პლომბირზე? დავიწყოთ პლომბირით. მოდი. ხალ ბატონო. მოგზადე შოუ თქვენ გინდათ ხო? მოგზადე. გაერთე შენ სტილში ოღონდ. ძალიან მაგარი ხარ გენეთ შოუ. პლომბირით ვაკეთებ. დაგულიო. ნინე. საგვანისია ხო შოუ? ეს თქვენ?
მოდი რა ჩემთან პატარა ისე ამოვნე ხო ისა უკაცრავად ხო თაკეთ ისა უკაცრავად აქ მონღოლური ტუგრიკეთ გადავიხდე ვერა აუ ჯანგო იმობა მოდი მაშინ აბა ერთი შოუც გავუშვით ოღონ ჩემთვის გენიცვალ პლომბირით გნებავთ იყოს პლომბირით მაშინ დიახ ეხლავე მიყვარს შოუები ვიწყებთ ხო გამოიწერეთ ჩვენი უთბარხი თავისი სკეჩებით, თავისი ხუმრობებით, თავისი სიმღერებით, თავისი ყველაფრით.